Tel Aviv შესაძლოა საქართველოში რიგით მეორე ქალაქი გახდეს, სადაც საზოგადო მოღვაწეთა პანთეონი განთავსდება. აღნიშნულ საკითხზე ერთდროულად ორი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს. ერთ-ერთმა მათგანმა ინიციატივა ქალაქის საკრებულოშიც კი შეიტანა. დეტალები ჩვენი კორესპონდენტის ერეკლე ცოცანიძის სიუჟეტში. Თაცმინდისა და დიდუბის შემდეგ ჩვენს ქვეყანაში საზოგადო მოღვაწეთა მესამე პანთეონი შესაძლოა თელ ავში გაიხსნას. აღნიშნული მოთხოვნით თელ ავის საზოგადოებრივმა დარბაზმა ქალაქის საკრებულოს უკვე მიმართა. საზოგადოებრივი დარბაზის წარმომადგენელი კომპოზიტორი ჯუმბერ სახიაშვილი ამბობს, რომ მას აღნიშნული იდეა წლების მანძილზე ჰქონდა, თუმცა კომუნისტურ ეპოქაში ფიქრობდა, რომ იდეას განხორციელება არ ეწერა. მისი თქმით, თელ ავის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონი ეგრეთ წოდებულ გიგოს გორაზე უნდა განთავსდეს. გადაცული საზოგადო მოღვაწის პანთეონში დაკრძალვის საკითხს კი სპეციალური კომისია უნდა წყვეტდეს. ჯერ ერთი რომ ხელისუფლების წარმომადგენლები უნდა იყვნენ და მერე საზოგადოებაც უნდა ჩაერთეს ამაში. შეიძლება კი არა, მე მგონი აუცილებელიც არის, თვითონ საზოგადოების წარმომადგენლები შედიოდნენ ამ კომისიაში. ვის ეკუთვნის იურიდიულად ვინც არის, იმიტომ რომ მართლაც ძალიან ბევრი ადამიანები გამოიჩინენ ინიციატივას, რომ იმათი ახლობელი თუ ვინც იქნება, რომ დასაფლავებული იყოს იქ. თელ ავში პანთეონის დაარსების საკითხზე ასევე მუშაობს არასამთავრობო ორგანიზაცია თელ ავი ჩემი ქალაქია. როგორც ორგანიზაციას ერთ-ერთი დამფუძნებელი თამარ ლაზარიაშვილი ამბობს, მათ კონსულტაცია ქალაქის მერთან გაიარეს. ორგანიზაციაში ფიქრობენ, რომ ქალაქის მერმა შეხვედრის დეტალები ჯუმბერ სახიაშვილს გაანდო და სწორედ ამიტომ დაასწრეს მათ საკრებულოში ინიციატივის შეტანა საზოგადოებრივი დარბაზის წევრებმა. თუმცა აღნიშნულს ჯუმბერ სახიაშვილი კატეგორიულად უარყოფს. დაფიქრდა სხვათა შორის, არ ვიციო რა ხო ამ წუთშიო მე ვერ გიპასუხებთო ამ შეკითხვაზეო, არ ვარ მზადო ამ შეკითხვისთვისო, მაგრამ როგორ ჩანს ეს საკითხი შესაძლოა უთხრა კიდეც და გაანდო ბატონ ჯუბოს, რომელიც ხელმძღვანელობს საზოგადოებრივ დარბაზს და შესაძლოა აქედანაც წამოვიდა. თემასთან დაკავშირებული კიდევ ერთი დეტალი. როგორ მოხდება უკვე გარდაცვლილი და ქალაქის სხვადასხვა სასაფლაოზე დაკრძალული იმ ადამიანების პანთეონში განთავსება, ვინც შესაბამის კრიტერიუმებს ჩამოყალიბების შემთხვევაში პანთეონში დასაკრძალთა რიგებში ჩადგება. ამ კითხვაზე მხარეთა პასუხი იდენტურია. ადამიანები, რომლებიც იმსახურებდნენ, რომ ქალაქში თუ იქნებოდა პანთეონი, იმ შემთხვევაში დაკრძალულიყვნენ, აუცილებლად გვინდოდა გაგვეკეთებინა სტელა, სადაც მათი სახელი და გვარები იქნებოდა ამოტვიფრული. დაფაზე უნდა იყოს აღნიშნული პიროვნებები, სხვა სასაზღვრო, იმიტომ რომ მაინც ასეთი ექცევა არ მიმაჩნია სწორად, რომ სხვა იმიდან საზაფლაოდან გადმოასვენეს სხვა იმაში, იმიტომ რომ ფაქტიურად როგორც იძახიან სულის ვალობს მაგლა, როდესაც მის ნესს ეხებიან. ჩვენ დაუკავშირდით თელ ავის მერიის პრესსამსახურს და თხოვეთ საკითხზე პოზიციის დაფიქსირება. მურად ფანცხალაშვილი პირველ ეტაპზე დაგვთანხმდა აღნიშნულ საკითხზე, მერიის კულტურის სამსახურის უფროსი ფიქრია ყუშიტაშვილი ჩაგოწერა. თუმცა მოგვიანებით პოზიცია შეცვალა და გვითხრა, რომ მერია ამ საკითხის კომენტირებას არ აპირებს. აღსანიშნავია, რომ ეს ფაქტი მურად ფანცხალაშვილის მხრიდან საკუთარი უფლებამოსილების არაეთიკურად გამოყენების პირველი შემთხვევა არ არის. თელ ავში პანთეონის დაარსების საკითხზე გასულ სხდომაზე იმშილა ქალაქ თელ ავის საკრებულომ, თუმცა დეპუტატებმა მიიჩნიეს, რომ ასეთ პატარა ქალაქს როგორც თელ ავია პანთეონი არ სჭირდება. საკითხის გადაწყვეტისას რამე სამართლებრივი პრობლემა არ არსებობს. შესაძლებელია, უფრო აქ საუბარი არის არის თუ არა საჭირო ესეთ პატარა ქალაქში როგორც თელ ავია პანთეონის დაარსება. აი ამ კუთხით დაისვა საკრებულოს ხდომაზე, რაზეც დეპუტატთა უმრავლესობამ ჩათვალა, რომ მიზანშეუწონელია. როგორც ჩანს, თელ ავს საზოგადო მოღვაწეთა პანთეონი ახლანდელი საკრებულოს უფლებამოსილების ვადაში არ ექნება. თუმცა როგორც საკითხის ინიციატორები აცხადებენ, ისინი აღნიშნულ ზემსჯელობას და საზოგადოების ინფორმირებას კვლავ გააგრძელებენ.